როგორც გითხარით, ისტორიის გაგება არის მნიშვნელოვანი ახალი გაგება არის განათლების ეპოქის შედეგი. აი თქვენ გახსოვთ, რა თქმა უნდა, ილია ჭავჭავაძის ნათქვამი, ცნობილი გამოთქმა, რომ საქართველოს ისტორია იწერებოდა როგორც მეფეების და ომების ისტორია და ის უნდა დაიწეროს როგორც ხალხის ისტორია. აი ეს ფრაზა ერთ-ერთი არ გამოტანილი განმასშტაბებლების დისკურსიდან, განმასშტაბებლების სიტყვებია, მე მგონი ვოლტერს ეკუთვნის, თორემ შეიძლება ვოლტერი იყო პირველი, ვინც შეეცადა დაეწერა მსოფლიო ისტორია ხალხთა ისტორიაზე, მსოფლიო ისტორია დაეწერა ხალხთა ისტორიაზე დაყრდნობით. და ეს იყო სწორედ აი ესეთი ერთ-ერთი სფერო, ერთ-ერთი ადგილი, სადაც განმარტებლები შეეცადნენ შეეცვალათ წარმოდგენა სამყაროს შესახებ. ანუ მათ რაკნეს, მათ თქვეს, რომ ისტორიის სუბიექტი უნდა იყოს არა მეფე, არა ომი, არამედ ისტორიის სუბიექტი უნდა იყოს ხალხი. ეხლა რა ის არის, ესე იგი, რა ედო ამ საფუძვლად? ამ საფუძვლად უპირველეს ყოვლისა ედო მეცნიერული მეთოდი. მეცნიერული მეთოდი ფრენსის ბეკონის შემოტანილი ცნება, რომელიც ფრენსის ბეკონი მსჯელობდა მეცნიერების შესახებ და ის ცდილობდა მოეძებნა მეცნიერების უტყუარობის და მეცნიერების დამოჯერებულობის დამტკიცებელი როგორც არგუმენტები, ასევე მეთოდები. და ის ალბათ თუ არ შეგიძლიათ ნახოთ ფილოსოფიის ისტორიის სახელმძღვანელოებში, მას შემოიტანა ინდუქციური მეთოდის, დედუქციური მეთოდის განსაზღვრება და მან ასევე შემოიტანა ექსპერიმენტული მეთოდის პირველი ჩანასახები, რომ იმისათვის რომ რაღაცა დამტკიცდეს, ამასაც საჭიროა სარწმუნოება და ექსპერიმენტები და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მეცნიერული მეთოდის შემოღება გააკეთა და რაზეც ფაქტიურად ეყრდნობოდნენ განმათლებლები თავიანთ მოქმედებაში და თავიანთ სამყაროს საკუთარი ხედვის შექმნაში, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ისტორიის შესახებ, იყო ის, რომ მეცნიერებას, თუკი მეცნიერება უნდა ქონდეს დადგენილი უტყუარი საგანი და ის არ უნდა იყოს შემთხვევითი. როდესაც ესეთი და კიდევ ერთი ცნობილი გამონათქვამი, ისეთი ცნობილი გამონათქვამი, როგორც მაგალითად ცოდნა ძალაუფლება, რომელიც ეკუთვნის ბეკონს, ლოკის გამონათქვამი, რომ საგნის ცოდნა ნიშნავს საგნის ისტორიის ცოდნას. ისტორია ამ შემთხვევაში გახდა მეცნიერულობის უტყუარი საბუთი, მეცნიერულობის მეთოდი, ანუ ისეთ უჩვენ რომ გავიგოთ რაღაცა, მაგალითად გავიგოთ ჩვენი თავი, ჩვენი ისტორია უნდა ვიცოდეთ, გავიგოთ რაღაცა საგანი, ამ საგნის ისტორია უნდა ვიცოდეთ, თუ გვინდა რომ გავიგოთ მაგალითად აი ამ ჩიკის რა არის ეს ჩიკა, უნდა ვიცოდეთ როგორ შეიქმნა ის და შედეგად გვეწოდება რა არის ეს ჩიკა. ისტორიის მხრივ, ნუ ისტორიის შემთხვევაში წარმოშობას და განვითარებას. და აი როდესაც ესეთ მიდგომა განათლება მეუყვარეს ისტორიას, მათ მიიღეს, რომ ისტორიის საგანი, ანუ ისტორიის სუბიექტი არ შემთხვევითი. ისტორიის სუბიექტი არის მეფე, ძინავდნენ მეფეები და ომები, მეფეები და ომები არ შემთხვევითი, ამიტომაც ის არანაირად არ შეიძლება იყოს მეცნიერული ისტორიის საგანი. და ამ შემდეგ მათ გადაწყვიტეს, რომ მოეძებნათ ეს საგანი, თუ რა შეიძლება იყოს ისეთი რამ, რაც ზედამხედველად მოგვიყვება ჩვენი საზოგადოების ისტორიის შესახებ, მაგრამ ეს საგანი იქნება მყარი უცვლელი და არ იქნება დამოკიდებული შემთხვევებზე. იმ დროს უკვე სახელმწიფოები ჩამოყალიბებული იყო მეტნაკლებად, ანუ არსებობდნენ სახელმწიფოების საზღვრები. მეტნაკლებად ამ საზღვრებში ჰომოგენური ხალხი ცხოვრობდა, ამ თავისი ენის, თავისი ჩვეულებების ყოველდღიური ჩვეულებების მიხედვით და ამიტომაც და იმდენად რამდენადაც
თვითონ ისტორიული კვლევა, ისტორიული კვლევა მაგალითად არ ორგანიზებული იმ დროს, ну, რაღაცა აზრით იყო ჩათვლილი, ხო, და რა ბუნებრივი არსებობდა ნაციონალისტური სახელმწიფო დისკურსი, რომელიც ამბობდა, რომ ეს ტერიტორია, ეს ხალხი ეკუთვნის კონკრეტულ ზადაჩვენ ვილაპარაკეთ, როდესაც ვილაპარაკობთ ნაციონალიზმზე პირველ ლექციებში, რომ ეს ისტორია, რომ ეს ხალხი, ეს მიწა არის ამა თუ იმ სამეფო გვარის კუთვნილება და ეს სამეფო გვარი არის პასუხისმგებელი ამ ხალხის, იმიტომ რომ ერთმა დააწესა ეს მეფეები ამ ხალხის მართველებად. ამიტომ ჩაითვალა, რომ ეს იყო ესეთი ბუნებრივი განაწილება და თქოს, რომ ისტორიის სუბიექტები, თუ ჩვენია დავწეროთ კაცობრიობის ისტორია, ჩვენი მიზანი არის კაცობრიობის ისტორია და დავიგოთ რა არის კაცობრიობა, კაცობრიობის ისტორია უნდა დაიწეროს კაცობრიობის შემოადგენელი ნაწილების ისტორიისაგან. და ეს კაცობრიობის შემოადგენელი ნაწილები არის ის ხალხები, რომლებიც ცხოვრობენ არსებულ სახელმწიფოებში. ეს იყო დაახლოებით ის სქემა, რა სქემითაც გამართულებდა შეცვალეს ისტორიის გაგება. და შეეცადენ, შეექმნათ ისტორია როგორც მეცნიერება. მათი მიზანი იყო კაცობრიობის ისტორია, იმიტომ ამოცანა ამ შემთხვევაში, ისე როგორც აი ფიზიკის შემთხვევაში იყო ამოცანა, გაიგო რა არის ფიზიკური სამყარო, ისე როგორც დაუშვათ ასტრონომიის შემთხვევაში იყო ამოცანა, გაიგო რა არის ცისთაღი და ესე იგი რატო რა არის ეს ასტრონომიული მოვლენები და ვარსკვლავები, რა არის და რა არის ეს კოსმოსი. ასევე მათ ისინი ცდილობდნენ ისტორია, ისინი ცდილობდნენ კაცობრიობას, კაცობრიობისადმი მიდგომა ყოფილიყო ისეთივე როგორც მაგალითად ბუნებისადმი და კოსმოსისადმი, და კაცობრიობის ისტორიის მეცნიერული დაწერით ისინი აპირებდნენ გაეკეთებინათ და გამოეყვანათ მეცნიერული ისტორია, შედეგად მიიღოთ მეცნიერული ცოდნა კაცობრიობის შესახებ. საბოლოო ჯამში ეს არ გამოვიდეთ, რომ კაცობრიობის ისტორია, როგორც იცით თქვენ, დღესაც ისეთი რთული დასაწერი და შეუძლებელია, მაგრამ გამართლებელმა სწორედ ამ თავიანთი მეცნიერულობისაგან სწრაფვით საფუძველი ჩაუყარეს ხალხების ან ვერების ისტორიას, ანუ მათ დააფიქსირეს ისტორიის სუბიექტად ხალხიერი იმდროინდელი სახელმწიფოს საზღვრებში მოქცეული ხალხიერი. და ამითი მათ ესეთი თეორიული მეცნიერული საფუძველი შეუქმნეს ნაციონალიზმს, ანუ აი სწორედ იმ დიდ იდენტობას, რომელსაც ჩვენ ლექციებში საგანია, რომ მათ მეცნიერული საფუძველი შეუქმნეს აი ესეთი დიდი იდენტობის ნარატივის გავრცელებას. ანუ რაც ვაკეთე ხოლმე, კიდევ ერთხელ რომ გამარტო, გამართლებული რომ არ ყოფილიყვნენ, ძალიან გაჭირდებოდა დიდი იდენტობის შესახებ ნარატივის და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნაციონალისტური ნარატივის გავრცელება ტექნოლოგიურ საშუალებებით. აი თქვენ გახსოვთ, მეკითხავით, რომ სკოლები და მასმედია არის ის გზა, რა საშუალებითაც ვრცელდება დიდი იდენტობის ნარატივი. ანუ რა საშუალებებითაც ვრცელდება ისტორია, ხალხის ისტორია, ერის და რა თქმა უნდა ხდება დაუშვათ სოციალიზაციის, ადამიანის სოციალიზაციის საფუძველი. აი სწორედ რომ არ ყოფილიყვნენ განმათლებლები, თუ განმათლებლობა გააკეთეს ის, რომ ეს ნარატივი შესაძლებელი გახდა შესულიყო სახელმწიფოებში, აი დღეს ჩვენ როდესაც ვკითხულობთ სკოლაში, ვიწყებთ ისტორიის სწავლას და ვწავლობთ ქართველი ერის ისტორიას, სწორედ ქართველი ერის ისტორია ეს არის ის, რაც არის მიღებული განმათლებლების დალისმოების შედეგად. ეს არის ეს ერთი მიმართულება, რომელიც განმათლებლებმა ძალიან აქტიურად გაავრცელეს და ფაქტობრივად მე მუდმივი კამათები ხო იცით ალბათ თქვენ, რა თქმა უნდა იცით, რომ არის ძალიან ბევრი სკოლა ისტორიის შესახებ, თეორიის სკოლა, ესე იგი ანალების სკოლა თუ სხვა სკოლა, მაგრამ აი ესეთი კამათი ისტორიის შესახებ, როგორ უნდა იწერებოდეს ისტორია, რა მეთოდოლოგიას უნდა იყენებდეს, რა უნდა იყოს ისტორიის საგანი, ანუ სუბიექტი რა უნდა იყოს ისტორიის, ეს არის განმათლებლების გაკეთებულება. მათი ჩვენ ვინც სწავლობთ ისტორიას, ვინც ვიკვლევთ ისტორიას, ხოროთ მათ შექმნილ პარადიგმაში და მათ შექმნილ სამყაროში. ეს იყო ერთი მიმართულება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, რაც განმათლებლებმა გააკეთეს დიდი იდენტობის კონსტრუირებისათვის, კონსტრუირების საქმეში,
დაგითხრათ, რომ ეს არის სამი, ხო? ეს ერთი არის, ესე იგი, ტექნოლოგიური ცვლილებები და ტექნოლოგიურ ჟარგულში ტექნიკა მხოლოდ იგულისხმება, ასე დავუშვათ, სკოლების ტექნოლოგია, სკოლების გავრცელების და ამ სკოლებში კონკრეტული შენარჩადების ტექნოლოგია. მეორე ეს არის, როგორც გითხარით, სეკულარიზაციის პროცესი, რომელიც შესაძლებაც ვილაპარაკეთ და მესამე ეს არის განმართლებლობა. და თორ განმართლებლობის დარდიდი წვლილი არის აი ამ ისე დიდი დეტობის თეორიული ნარატივის შექმნაში. და მაგრამ არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ასევე განმართლებლობას ეხება და განმართლებლობის ძალიან გამომდინარეობს, ეს არის კრიტიკული დისკურსი. და კრიტიკული დისკურსის გავრცელებაც იყო განმართლებლობის ერთ-ერთი შედეგი. აი რომ მე როგორც გითხარით, ცოტა ხნის წინათ განმართლებლები ცდილობდნენ არა მარტო მეცნიერულად ემჟელათ და არა მარტო მეცნიერულად შეეხედათ ძალიან ბევრ რაღაცას, მაგალითად მერტისთვის, მაგალითად ისტორიისათვის, მაგალითად სახელმწიფო მოწყობისათვის, აღზრდისათვის, აი ემილი ანუ ორტის შესახებ ისეთ ხო ეს ცნობილი წარმოები, რომელიც დიდაქტიკას დაუდო საფუძველი და პრინციპი შეიძლება ითქვას, რომ განათლების პირველი თეორია სწორედ არის ემილი ანუ ორტის შესახებ, ესეც განათლების მუშაობის შედეგია. განათლებული ასევე ცდილობდნენ კრიტიკული დისკურსი მაქსიმალურად გაერთიანებინათ, ანუ შეეტანათ ყველგან, სადაც კი იყო შესაძლებლობა, რომ ისინი აკეთებდნენ სკოლებს, აი სწორედ საეკლესიო სკოლების მსგავსად, ოღონდ სეკულარულ სკოლებს, სადაც ცდილობდნენ, რომ ბავშვებისათვის შესწავლებიათ კრიტიკული აზროვნება, ისინი აკეთებდნენ, ისინი აწყობდნენ სალონებს და სწორედ აი ამითი მათ შექმნეს საჯარო სფერო, რომელიც გარშე დღეს ჩვენი არა მარტო საზოგადოებრივი, არამედ ინდივიდუალური ცხოვრებაც არის ფაქტობრივად წარმოუდგენელი. მათ შექმნეს ადგილები, სადაც შეიძლებოდა თავისუფლად ლაპარაკი საჯარო საკითხებზე. როგორც გითხარით, ეს იყო სალონები და გარდა ამისა ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ადგილები, ჩაის და ყავის სახლები, რომელიც აი ამ დროს, სადღაც მე-17 საუკუნიდან ძალიან გავრცელდა ევროპაში. გიგაზედანიას აქვს თეორია, ნუ ზეპირი რომელიც უფრო დაუწერია, რომ ყავის და ჩაის სახლების გავრცელება ეს იყო ოსმანური იმპერიის გავლენა. ნუ იცით თქვენ, შუა საუკუნეებში ოსმანური იმპერია ძალიან გაძლიერდა და ძალიან ახლოს მოვიდა ევროპასთან. ისე რომ აი ვენის აღებაც კი იდგა, ვენის აღების შესახებაც იდგა საკითხი, ნუ ვენა ვერ აიღეს, მაგრამ აი ძალიან გავრცელებული იყო, აი დემონდელ აღმოსავლეთ ევროპის ტერიტორიაზე ფაქტობრივად ყველგან იყო და კავშირი და ურთიერთგაცვლა კულტურული ღირებულებების და კულტურის ინსტიტუტების ხდებოდა და სავსებით შესაძლებელია, რომ ადგილი, სადაც არ სვამენ ალკოჰოლს, სასმელს და ლაპარაკობენ სხვადასხვა თემებზე, ეს ადგილი არის აღმოსავლური გავლენა ევროპაში, ანუ შევიდა აღმოსავლეთიდან, იმიტომ რომ მანამდე ესე იგი იმაში ევროპაში რა თქმა უნდა იყო საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები, აი ეს სიტყვა პაბი, ეს არის public house, მაგრამ სადაც სვამდნენ და ლაპარაკობდნენ, ამ შემთხვევაში ძნელია ესე იგი საჯარო სფეროზე გახვიდე რამინდაერად, მაგრამ ადგილი, სადაც სვამ ყავას, ან სვამ ჩაის და ლაპარაკობ არამთვრალი, ეს ძალიან კარგად გამოდგა შემდეგ განმართლებლებისათვის, რომ თავიანთი იდეები გაერთიანებიათ და ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეეტანათ საჯარო სფეროს შექმნაში.